სპეციალურად YouTube-ის არხისთვის შეიცან თავი შენი. რა ხდება ქალბატონო ლამარა? რატომ არ ჭამთ ამ გემრიელ ნამცხვარს? მადამ აქვს დაკარგული. კბილზე რომ რამე მტკბილი მხვდება ძალიან მტკივა. კბილში ალბათ ხვრელი გაქვთ. კბილებს რეგულარულად და საფუძვლიანად არ იხეხავდით? როგორ არა, რა თქმა უნდა. კბილის პასტით, რომელიც ფთორს შეიცავს? რას შეიცავს? ფთორს, ქალბატონო ლამარა. ქიმიურ ელემენტს, რომელსაც ზოგი კბილის პასტა შეიცავს. მგონი კი. ტკბილეული გემრიელია, თუმცა სამწუხაროდ ისინი შეიცავენ შაქარს. ყოველთვის როცა ჩვენ რამე ტკბილს შევჭამთ, ტკბილებზე გვრჩება მათი ნარჩენები. შემდეგ მოდიან ბაქტერიები და ამ ნარჩენებს შეექცევიან. ეს ბაქტერიები იკვებებიან შაქრით და ნახშირწყლებით, მაგალითად როგორიცაა კარტოფილი, პურფუნთუშეული, მაკარონი და ცუდი იმაში მდგომარეობს, რომ ეს ბაქტერიები გამოყოფენ მავნე რძის მჟავებს, რომლებიც კბილებიდან კალციუმს გამოდევნის და სულ რამდენიმე თვეში აი ესეთი ხვრელები წარმოიქმნება. ამას ქვია კარიესი. ეს შეიძლება ძალიან მტკივნეული იყოს, თუმცა ამისაგან თავდაცვის კარგი შესაძლებლობა არსებობს. თუ კბილებს რეგულარულად გამოიხეხავ და თან ფთორის შემცველ კბილის პასტას გამოიყენებ, ჩათვალე რომ სწორ გზასად გახარ. ფთორი და კბილის ზედაპირი ერთად წარმოქმნიან დამცავ ფენას, რაშიც ვეღარ აღწევს მჟავა. ფთორი ასევე ასუსტებს ბაქტერიებს. ამავდროულად ამყარებს კბილის მდგრადობას იმით, რომ ხელს უწყობს კბილში საჭირო მინერალების შეთვისებას. ჰაჰა, თქვენ მახინჯებო, ეხლა თქვენი მჟავა ესე ადვილად ვეღარ მოხვდება კბილზე. ასე რომ, ძვირფასებო, იმისათვის რომ თქვენი კბილები დაიცვათ, გამოიხეხეთ ისინი ყოველი ჭამის შემდეგ. სულ მცირე ორჯერ დღეში საგულდაგულოდ და ერთხელ კვირაში დამატებით გამოიყენეთ ფთორის გელი. მადლობ ინფორმაციისთვის. ეხლავე შევამოწმებ სწორ კბილის პასტას ვიყენებ თუ არა. კარგი გადაწყვეტილება, მაგრამ ეხლა თქვენ უნდა გაემართოთ კბილის ექიმისკენ. ის დაადგენს, საიდან მოდის თქვენი ტკივილი და ასევე იზრუნებს იმაზე, რომ თქვენ ეს ტკივილი მოგეხსნათ. თქვენ ხომ გსურთ, რომ ეს გემრიელი ნამცხვარი კვლავ უპრობლემოდ მიირთვათ? მართლაც კარგი იქნებოდა. როდესაც კბილის ექიმთან მიხვალთ, ბარე მკითხეთ, თუ როგორ გაუმკლავდეთ სწორად ბაქტერიებს, რადგან არა მარტო სწორი კბილის პასტა, არამედ კბილის გამოხეხვის ტექნიკაც გადამწყვეტია. ამაზე შეიძლება პატარებმაც კი გაგცენ სწორი პასუხი, რადგან ისინი კბილების სწორად გამოხეხვის ხერხს ჯერ კიდევ საბავშვო ბაღში სწავლობენ. ნახვამდის, თქვენი პროფესორი გიორგი.